Балети არის ჩემი ცხოვრების ნაწილი. Ballet and dance is how I express myself. ალბათ უფრო მეტ დროს ვატარებ თეატრში და სტუდიოში, ვიდრე სახლში. That's why I dance. It's a form of expression and my body has to move. It can't be still. ის სილამაზე, ის ემოციები, რაც მე ბალეტმა მომცა, ეს რაღაცა განსაკუთრებულია. So happy that destiny and my life has put me, you know, together with dance. I'm Marcelo Gomez, principal guest artist and choreographer. მე ვარ დინო ანანიაშვილი. აღარ ვიცი რა თქვა, ბალერინა, ხელმძღვანელი, თუ რა, უბრალოდ დინო ანანიაშვილი. Nina and I have a very long relationship and a very long partnership together with many, many different ballets. But it is the first time we're doing Romeo and Juliet. And I think that all of our experiences from the past will come together to be put onto the stage for this one particular ballet. მე საერთოდ ყველა, ამიტომ ჯესიდეის ბალეტი ძალიან დიდი ხანი არ მიცეკვია. მეორეს ერთი რაღაც გრძნობ ძალიან დიდ მოლოდის და ეს კიდე უფრო მეტად მანერვიულებს. და საერთოდ ეს უკვე ისეთი დიდი სპექტაკლია, არ ვიცი, შეიძლება ეს ბოლო რომეო და ჯულიეტა იყოს, მეტი არ მიცეკვა. ხო იცით არა, უკვე ჩემთვის ყოველი წელიწადი რაღაცა განსაკუთრებული წელიწადია. Nina is very unique as a partner. She is 100% there with me on stage. She has an incredible force that is not brutal. It's very feminine, but it's very powerful. იმდენად მოხერხებულია მასთან ცეკვა, რომ აი აბსოლუტურად თავისუფალი ხარ, როცა ცეკვავ და So I think there's a little bit for everybody. If you're not so much into the classical ballet, then you can come and see a little bit contemporary or both. აი ყველაფერი ბალეტთან მაქვს დაკავშირებული. ბალეტმა გამაცნო ის ხალხი, ვისაც მე ვიცნობ სოფლიოში, ნუ ძალიან დიდი რაოდენობით, აი არ ვიცი, გენიოსი ადამიანები, ხო, რაც ძალიან ბედნიერი ვარ ჩემ ცხოვრებაში, ვისაც შევხვდი. ასევე ბალეტმა, ის კი რა, ბალეტმა ამომირჩია მეუღლე, შეიძლება ასე ვთქვა. ბალეტმა დავაბრუნა ისევ საქართველოში, პატარა ბავშვიც ვაჭმევდი და თეატრში ვიყავი, სამი თვიდან დამყავდა. არ არის ადვილი, ძალიან რთული პროფესია. ბევრი ტკივილია, ახლაც ფეხი ტკივა, ისევ ვწვალობ. მთელი ცხოვრების განმავლობაში სუწვალება, ბევრი ტკივილია, გულის ტკივილია, სიმართლე, ხო იცით, ყველა სხვადასხვა სიმართლე აქვს, შენ სიმართლე გაქვს, სხვა სიმართლე მაქვს. ინტრიგები, ყველაფერი გამოცდილი მაქვს ცხოვრებაში და ყველაფერი გადატანილი მაქვს. აი ეს გამძლეობა და ხასიათი იმისა, რომ ეს ყველაფერი გადაიტანო და დარჩე ადამიანი და იყო წესიერი, აი ეს არის რთული, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს ყველაფერი შევძლი, იმიტომ რომ ძალიან კარგი ოჯახი მყავს და ოჯახებს დახმარებით ყველაფერი გადავიტანე.